დღეს ჩვენ გავიგებთ ბიჭია თუ გოგო. დღეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. გვინდა გითხრათ, რომ ჩვენ ველოდებით პატარას და უნდა გავიგოთ. მშობლები გავხდებით მალე. მშობლები გავხდებით და უნდა გავიგოთ. ბიჭი იქნება, გოგო იქნება. ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მის სქესს, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და გვინდა თქვენც გაგიზიაროთ და ჩვენც სამახსოვროდ დაგვრჩეს, ხომ? და ჩვენს შვილსაც მერე სამახსოვროდ ექნება ვინ გვეგონა და ვინ არა, ვინ გამოვიდა. ეტაპობრივად რაღაც სამზადის და პატარა-პატარა დეტალებსაც გაგიზიარებთ. რას არ ვაკაკონებ? რა მოხდა არ გვიხსენ? ხამით ბეტმენი დილით გია მალიარი. ტორტი გადაადგილების დროს გაიბზარა, ამიტომ ჩვენი შერიფი მალიარი ბეტმენი გიორგი გვეხმარება იმაში, რომ გაბზარული ნაწილი ამოვავსოთ არაჯნის დახმარებით. ბეტმენი. ვაიმე ვღელავ ხალხო. შია. აი, ჯერ ამ ხელა ხარ შვილო. ჯერ ეს ხარ. წამოვიდა, ექშენ. რა? ეს ქართული პურია და დატეხვა უხდება. ასე უნდა დატეხვა. დავალაგოთ. თავის ადგილზე აი. მე ხაჭაპურს დავუმატებ იმ სენიზე. აი რა? ღვინოა ეს. ღვინო. მე ვარ შენი დეიდა და მე ვიცი ვინც ხარ. მამან იცის. აა მე მგონია გოგო. კი ბატონო. ლუკი. მე ვარ შენი ბებია და შენ ხარ გოგო. კი ბატონო. მე ვარ შენი ბაბუა და გული მიგრძნობს რომ ბიჭია. კარგი, ვინ გგონია ლევან? მე გითხარი ძმაო რომ ბიჭია და დანარჩენი მე ვარ შენი ბიძია და შენ ხარ ბიჭი. მე ვარ შენი ბიძია. ხო და მე რატომღაც გონი ხარ ბიჭი. მე ვარ შენი ბაბუ, რატომღაც მეც ბიჭი მგონი ხარ. შენი მამიდა და გონი ხარ გოგო. მე ვარ შენი ბებო, რატომღაც გონი ხარ ბიჭი. მე ვარ შენი დიდი ბებია და მგონი ხარ გოგო. შენ ვარ დიდი ბაბუა და ბებო. მე მგონია გოგო. მე მგონია ბიჭი. და დადგა მთავარი მომენტი. დანა გვაქვს? მოიცა, ჩვენ რა გონია? მე მგონია გოგო. მეც მგონია გოგო, მაგრამ ორი-სამი დღის წინ დამესიზმრა, რომ ბიჭი იყო და არ ვიცი. ნახოთ აბა გოგონას სიზმარი თუ არ ხდება. ხო, ჩემი სიზმრები არ ხდება ხოლმე და დიდად ისა იმედები არ მაქვს. არა აქვს მნიშვნელობა, რაც არის ის არის. რეკვიზიტები მოგვაწოდეს. აბა. დავაი. ერთად. სად ჩავჭრათ? კვატი არ გააჭრა. კვატი როგორ არ გააჭრა? უკნიდან გაჭრათ ასე. ჩვენ გავიგოთ და ხალხს არ გავაგებინოთ? არა, ასე ტორტი რო ამო. ვაიმე, ძალიან ნერვიულობ. კაი, ნერვიულობ. თეთრია. მარციპანი. მეცა? ვაიმე, დავინახე! ბიჭი ყოფილა. ბიჭია, ბიჭი. ბიჭია. ბიჭი ყოფილა, კვატა. ასეთი იყო ჩვენი ემოციური კადრები მეგობრებო. ასე გამოვიდა, არ ვიცი, ანუ დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ჩვენ სიახლეებით დაგებრუნდებით და მომავალ ვიდეომდე გვეშიდობებით. კარგად. ჩვენს პატარას გაუმარჯოს! ჯდო.. მქონოდა ზავა და მშვიდობით გადარჩენილიყავით და ჯანმრთელად და ბედნიერად. გამოდი პატარა რო რაღაცნაირად. მამუკამ ემოციებისგან ზედა შემოიღია. კარგია. არა, გამიხატა. ემოციებისგან დამწყდა და გამიხატა. გეგიმოჩეს. აი მე.